მოგესალმებით 20 ოქტომბრის მონაცემებით აჭარის რეგიონში 6 სკოლა და 132 კლასი სასწავლო ოთახიდან კვლავ ონლაინ სწავლების რეჟიმს დაუბრუნდა. დღითიდღე COVID ინფიცირებულთა რიცხვი იზრდება. ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ინოვაციების და ტექნოლოგიების ცენტრის დირექტორი ნანა დიხამინჯია ჩვენი სტუმარი. ნანა, მოგესალმებით. როგორც ვიცით, ბოლო პერიოდში COVID სტატისტიკა ფაქტობრივად ამ შემთხვევაში გაუარეს და იმ თვალსაზრისით, რომ 20 ოქტომბრის მონაცემებით ჩვენ 5219 ინფიცირებული გვყავს და ეს მაჩვენებელი მზარდია. ამ საკითხით დაინტერესებული ადამიანები საუბრობენ იმის შესახებ, რომ უახლოეს მომავალში შეიძლება ვიხილოთ ის, რომ შეიძლება ყველა სკოლა უკვე გადავიდეს ონლაინ, ასევე საბავშვო ბაღებიც დაიხუროს. ეს ვითარება როგორ მოქმედებს სწავლის პროცესზე, სწავლის ხარისხზე და თუ მივიღებთ ჩვენს იმ ვითარებას, რომ ყველაფერი ონლაინ გადაბარგდება, საბოლოო ჯამში რა შედეგები გვექნება ჩვენ განათლების კუთხით? ფაქტობრივად უკვე მეორე წელი სრულდება, ასე გამოდის რამდენიმე თვეში, რაც ონლაინ მოგვიწია მთელ მსოფლიოს გადასვლამ. საქართველოში ჩატარდა რამდენიმე კვლევა შედეგებთან დაკავშირებით, თუმცა უფრო ზედაპირული, მაგრამ განვითარებულ ქვეყნებში თავიდანვე განგაშის ზარი შემოკრეს და თავიდანვე იცოდნენ, რომ ეს ძალიან პრობლემური იქნებოდა. და პრინციპში კვლევებმა დაადასტურა, რომ I am მასიურმა გადასვლამ ონლაინ სწავლებაზე, დისტანციურ სწავლებაზე, რეალურად ამას დაერქვა დაშორებული საგანგებო სწავლება, სწორედ იმიტომ, რომ არავინ არ იყუმსად ამისთვის, არც ვთქვათ აპლიკაციები და ტექნოლოგიები, არც მეთოდოლოგია და არც კურსები არ იყო ამისთვის მზად, განსაკუთრებით სკოლის ასაკისთვის, რომ ამან გამოიწვია ძალიან ძიმე შედეგები. ბევრი ბავშვი ჩამორჩა პროგრამას. ახლა რომ შევადაროთ საქართველო, ვთქვათ, განვითარებულ ქვეყნებსა, ტექნოლოგიურად ისედაც გაცილებით უფრო განვითარებულები არიან მოსწავლეები და მასწავლებლები და სკოლას აქვს გაცილებით მეტი რესურსის, ან სასკოლო რაიონებს, როგორც ეს მაგალითად ამერიკაშია, დაეხმაროს მშობლებსაც და მოსწავლეებსაც, აი საქართველო რომ შევადაროთ, ცხადია საქართველოში გაცილებით უფრო რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდით. ესე იგი, როდესაც პანდემია დაიწყო, ჩემი შვილები იყვნენ მეხუთე და მეთერთმეტე კლასში. პრინციპში ის სემესტრი საკმაოდ ნორმალურად ჩაამთავრეს, ეს ამ ზოგადად დატვირთული ცხოვრება აქვთ ხოლმე ახლა სკოლის გარეთაც. მაგრამ ის სემესტრი თითქოს პირიქით რაღაცა შვება იყო მათთვის, ცოტა ამოისუნთქეს ამ გადარბენებისგან სხვადასხვა წრეებზე და თითქოს ეიოლათ. მაგრამ აი უკვე როდესაც დაიწყო შემდეგი წელი სექტემბრიდან, ანუ უფროსი იყო მეთორმეტე კლასში და უმცროსი მეექვსე კლასში, ძალიან რთული აღმოჩნდა. განსაკუთრებით ჩემთვის ძალიან უცნაური იყო, რომ უმცროსი, რომელსაც მანამდე არანაირი ყურადღების მიქცევა არ ჭირდებოდა, ანუ ძალიან ეს თავის დროის მართვის უნარები აქვს ძალიან განვითარებული, ძალიან კარგად სწავლობს, არასდროს არ ჭირდებოდა დავალების შეხსენება, არასდროს არაფერი არ შემიმოწმებია, უცებ აღმოჩნდა და უცებ მან აღმოაჩინა, რომ შეუძლია მოსაწენი გაკვეთილის პარალელურად ჩართოს YouTube-ი და საერთოდ არ მოსმინოს გაკვეთილს და ძალიან დაკარგა მოტივაცია. მაგრამ აი ხა წელს უკვე ჩემი შვილები გადავიდნენ ამერიკაში საცხოვრებლად, უმცროსი წავიდა მეშვიდე კლასში პირისპირ სწავლებაზე აგვისტოდან უკვე ორი თვეა სწავლობს და ისევ აი რადიკალურად შეიცვალა ბავშვი, თითქოს ყველა თავისი ძველი უნარი დაუბრუნდა. ანუ აი ამ სოციალიზაციამ, სკოლაში სიარულმა, იმ რეჟიმმა, რომელსაც სკოლა მას აძლევს, მაშინათვე ისევ ძველ კალაპოტში ჩააყენა. დიახ, ნანა, აი პოზიტიური რუტინის კუთხით, აი სწორედ პოზიტიური რუტინა, რაც არის თქო, სკოლაში სიარული და თქო იმ ვალდებულებების შესრულება, რომელიც ერთგვარი თქო სამსახურია, ხო, მოსწავლეებისთვის დილით, როდესაც იყვიძებენ. თქვენ უკვე ფაქტობრივად ორი მაგალითი გაქვთ, ხო, ორი ქვეყნის მაგალითი, ერთი საქართველოს, სადაც საკმაოდ გამოცდილება დაგიგროვდათ როგორც მშობელს, ასევე როგორც ლექტორსაც, ხოლო მეორე უკვე არის ამერიკის შეერთებული შტატები, ხო? აი ჩვენი სკოლები რო შევადაროთ ამ კუთხით, მე გულისხმობ იმას, თვითონ სისტემის მზაობა, ზოგადად საგანმანათლებლო სისტემის მზაობა, როგორი დახვდათ თქვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში სკოლები და პარალელურად საქართველოში რა რეალობა ქონდა ამ კუთხით? ზოგადად ერთიანად ამერიკის სკოლებზე საუბარი ცოტა რთულია, იმიტომ რომ ყველა მოდელი განსხვავდება შტატების მიხედვით, მაგრამ ჩვენ ვცხოვრობთ კალიფორნიაში, ვცხოვრობთ სილიკონის ველზე, სადაც საკმაოდ მაღალი დონის სკოლებია და კარგად არის მოწესრიგებული და აი ძალიან გამართული სისტემა დაგხვდა. აი თავარი განსხვავება რაც არის ხოლმე ამერიკულ და ქართულ სკოლებში, ჩვენ მანამდე მისური შტატში ვცხოვრობთ, სამ საქართველოში დაბრუნდებოდი და ისიც ჩემი ამ შტატის შედარებით შემიძლია. თავარი განსხვავება რაც არის
ამერიკულ და ქართულ სკოლებში შორის არის ის, რომ ყოველი ახალი რეგულაციის თუ წესის თუ პრობლემის განხილვისას ისინი ჩადიან ბოლო დეტალამდე და ეს მექანიზმი არის გაწერილი ისე, რომ ნებისმიერი სკოლის სირთულე არის გათვალისწინებული. ანუ მაგალითად ჯანდაცვის დეპარტამენტი იძლევა ზოგად რეკომენდაციებს, თუმცა სთავაზობს, აი ძალიან კარგი პლატფორმა აქვს კალიფორნიას სკოლებისთვის შექმნილი, ანუ კალიფორნიის საგანმანათლებლო და ჯანდაცვის დეპარტამენტებმა ერთად იმუშავეს ამისთვის. როცა ამ პლატფორმაზე შედიხართ, ვებ პლატფორმაზე არის მშობლებისთვის სპეციალური ინსტრუქციები, არის მოსწავლეებისთვის სპეციალური ინსტრუქციები, არის ძალიან კარგი წერილი სკოლის დირექტორებისადმი ამ ჯანდაცვის დეპარტამენტის მიერ დაწერილი, თავისი წყაროებით და სამეცნიერო არგუმენტებით ახსნილი, თუ რატომ უნდა ეკეთოს ყველა მოსწავლეს პირბადე, მიუხედავად იმისა, რომ კალიფორნიაში მოსახლეობის 70%-ია თითქმის უკვე ორჯერადა დაცრილი და ყველა მასწავლებელი, ანუ არათუ მასწავლებელი ნებისმიერი ადამიანი, რომელიც სკოლაში მუშაობს და აქვს შეხება მოსწავლესთან, ის თუ მას რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა არ აქვს და აცრამისთვის გასაშვები, ის არის აცრილი. და ამის მიუხედავად კალიფორნია ითხოვს, რომ სკოლის ეზოში სპორტზე აბსოლუტურად ყველგან, როგორც კი ეს ბავშვებიდან მასწავლებლები ერთად ხვდებიან, ყველგან ყველა ეკეთოს პირბადე. და აი ეს პლატფორმა, მაგრამ აი ამ პლატფორმის გარდა შემდეგ უკვე სასკოლო რაიონი, რომელშიც შეიძლება იყოს 5-დან თქვა 30 სკოლამდე, უკვე დეტალურად თითოეულ სკოლას იხილავს და გაწერილია ყველა ნაბიჯი. აი ამით განსხვავდება ხოლმე საქართველოს, რომ შეხედოთ, არის რომ სამინისტრო იძლევა ძალიან ზოგად რეკომენდაციას და შემდეგ დეტალებში არავინ არ ჩადის. თუ გქონდათ ესეთი პლატფორმები, სადაც უკვე იცოდნენ რამდენი მასწავლებელი იყო სრულად ვაქცინირებული, იმ შემთხვევაში კი თუ ბავშვი იქნებოდა ინფიცირებული, ამის შესახებ ინფორმაციის გაცვლა პირობითად ზოგად საგანმანათლებლო სივრცესა და თქვა ჯანდაცვის სფეროში შორის როგორ მიდიოდა, ხო? აი ამ პროცესების მართვას თქვა რაიმე თანამედროვე ტექნოლოგიის მონაწილეობით თუ ახორციელებდნენ და რამდენად თქვა თუ კი რამდენად გაამარტივა ეს თქვა პანდემიის მართვის პროცესი ამ კუთხით ამ ყველაფერმა. კი ბატონო, ეს ძალიან საინტერესოა, რომ აი ჩვენ მაგალითად ტიპურ საჯარო სკოლაში დადის სანდრო და ნებისმიერ საჯარო სკოლას უკვე კარგად აქვს ათობილი მშობელთან ტექნოლოგიურად ურთიერთობის აპლიკაციები. ანუ ყველაფერი არის სისტემაში, ყველაფერი მოდის თქვათ მეილზე ან მესიჯებში და ოპერატიულად ხდება ინფორმაციის გაცვლა. მაგალითად ყოველ დილით მომდის მე მეილზე ან მესიჯად მომდის, რომ უნდა შევავსო რამე სიმპტომები ხომ არ აქვს ბავშვს, სადმე ხომ არ ყავით სამგზავრო და ანუ ამას ვავსებთ ყოველ დილით და ცხადია ეს ინახება სისტემაში და ცხადია ამ ბაზაზე ცდომა აქვს როგორც სასკოლო რაიონს, ისე მაშინათვე აქვს ცდომა ჯანდაცვის დეპარტამენტსაც და აი ამ მონაცემებს უცებ ხედავენ, რომ შეიძლება არ აქვს ბავშვს ჯერ ტესტი აღებული, მაგრამ უკვე რაღაც სიმპტომი აქვს და შეიძლება უკვე საშიშია და უნდა გააფრთხილონ მისი კლასელები და ასე შემდეგ. გარდა ამისა სასკოლო რაიონს, ჩვენ სასკოლო რაიონში 10 სკოლა შედის, აქვს თავისი ვებგვერდი, სადაც ყოველდღიურად აქვეყნებს თითოეულ სკოლაში იყო თუ არა ან მოსწავლის, ან მასწავლებლის, ან დამხმარე სტაფის დამხმარე პერსონალის ინფიცირების შემთხვევები და აი ამას პირდაპირ ვუყურებთ. აი მაგალითად სანდროს სკოლაში არის 300 მოსწავლე და ორი თვის განმავლობაში იყო მხოლოდ 3 მოსწავლის ინფიცირების შემთხვევა. გააფრთხილეს მხოლოდ იმის ირგვლივ მყოფი ბავშვები, აი ეს ბავშვები გადაიყვანეს იზოლაციაში ერთი კვირით, არ გავრცელდა, ანუ არავის არ გადაედო ამ სამბავშვისგან. ამერიკის შეერთებულ შტატების შემთხვევაში მხოლოდ მისი ეკონომიკური სიძლიერე განსაზღვრავდა იმას, რომ ესე კარგად თქვა შეიძლება ითქვას, რომ შეძლო თქვა ამ პროცესების მართვა, თუ აქ უფრო პრიორიტეტების საკითხი იყო, თქვა იგივე ვითარებაში საქართველოს შეეძლო უფრო ოპტიმალური და თქვა შედეგზე ორიენტირებული ნაბიჯების გადადგმა. რა თქმა უნდა შეეძლო საქართველოს უფრო სწორი ნაბიჯების გადადგმა, უფრო მეტი შეეძლო გაცილებით უფრო მეტად აქტიური ვაქცინაციის კამპანიის წარმოება. ანუ მე პირადად, ანუ როდესაც მე კარგად ჩავეძიე თუ როგორი რეკლამირებით ხდება და როგორი სხვადასხვა მოდელებით ხდება ვაქცინაცია ამერიკაში, რამდენად არის მოხერხებული, რამდენად მიდიან თითოეულ ადამიანამდე, როგორ ცდილობენ მიწვდნენ ყველა მხრიდან, ჩვენ ფაქტობრივად ეს არ გაგვიკეთებია. ჩვენ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვაქცინაციის კამპანია ჩვენთან ჩავარდა სრულად. გარდა ამისა,
ცხადია, ჩვენ ცოტა უკეთეს მდგომარეობაში ვართ აი ამ მომენტში სხვა ქვეყნებთან შედარებით, იმიტომ რომ უკვე მათი გამოცდილება გვაქვს. როდესაც იტალიაში და ამერიკაში კრიზისი იყო, ეს იყო ძალიან ახალი, მათ არ იცოდნენ როგორ გამოქცეული იყვნენ და სამეცნიერო კვლევებიც კი არ იყო საკმარისი, ანუ ლამის გვეგონა, რომ აი ტანსაცმლის შეხებით გადადის კოვიდი, როდესაც იქ იყო კრიზისი. დღეს უკვე მათ ეს გამოიარეს, რეგულაციები დახვეწეს, მიდგომები შეიმუშავეს და ჩვენთვის გაცილებით მარტივია რომ ეს ყველაფერი გადმოვიტანოთ. ტექნოლოგიების გადმოტანა კი საერთოდ არ რთული. თუ ასე გაგრძელდა ზოგადად განათლების სისტემაში, ვთქვათ, ის შედეგები, რომელიც უნდა მიიღწეს, ხო, მაგალითად ყოველი სასწავლო წლის ბოლოს, ხო, რამდენად იქნება შესაძლებელი თუნდაც ონლაინ სივრცეში? თქვენი ერთგვარი შეფასებით, თქვენი გამოცდილებით მოხერხდება თუ არა, რომ ის მინიმალური სტანდარტები ამ მიმართულებით დავაკმაყოფილოთ, თქვათ, ამ დონეებზე? რას ფიქრობთ თქვენ პირადად, რა მოლოდინები გაქვთ? უმაღლეს განათლებაში ნაკლებ სირთულეებს ხედავ, ისედაც უმაღლეს განათლება უკვე გარკვეულწილად ამ ჰიბრიდულ და თქვათ ონლაინ სწავლებას მეტნაკლებად მიჩვეულია და შესაძლებელია მოდელების ინტეგრირება, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემაა სკოლის ასაკისთვის, განსაკუთრებით თე უცროს კლასელებისთვის. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და აი ცუდი ის არის, რომ ამერიკაში მოგვიდეთ ყოველი წლის ბოლოს და ყოველი წლის დასაწყისში ხდება ასე ვთქვათ სხვადასხვა ტიპის ტესტების ჩატარება იმ შესაძლებლობა თუ რამდენად აითვისა მოსწავლე პროგრამა და ეხლა ეს მიმართულება გააძლიერეს, იმიტომ რომ ყველა მიხვდა რომ აი ესე ონლაინ იმითი რომ ზოგი მოსწავლე ვთქვათ თქვა ოჯახში მეტი შესაძლებლობა ჰქონდა, სივრცე ჰქონდა სამუშაო, ტექნოლოგიურად გამართული იყო ყველაფერი და ვიღაცა თქვა იყო უფრო ნაკლებად თქვა ხუთი ბავშვია ოჯახში, ერთი კომპიუტერია და ფაქტობრივად არ ჰქონდა შესაძლებლობა. ანუ ეს პროგრამები გააძლიერეს, ეს შემოწმებები გააძლიერეს, გააძლიერეს დამხმარე ტიუტორინგი და აი მე ვუყურებდი ძალიან პორტალზე არის ძალიან კარგი ვუკა სხვადასხვა სკოლებმა რა ტიპის მექანიზმები შეიმუშავეს და ვუყურებდი რომ ფაქტობრივად კალიფორნიის ყველა სასკოლო რაიონს ჰქონდა საზაფხულო პროგრამები ამ ბავშვების დასახმარებლად. მათემატიკაში, ქართულში, მეცნიერებაში ეს დამხმარე პროგრამები იმისთვის, რომ ეს ჩავარდნილ წელი აღედგინათ. საქართველოში ვერაფერი ასეთი ვერ ვნახეთ და მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ როდესაც კვირაში სამი გაკვეთილი უტარდებოდა, ყოველდღიური 20 წუთიანი გაკვეთილი, ყოველდღიური 1 საათიანი გაკვეთილის ნაცვლად მოსწავლეზე ის ხანდახან შედიოდა ამ იმაზე გაკვეთილზე და ხანდახან არ შედიოდა, ძალიან მეპარება ეჭვი, რომ ეს მოსწავლეობა პროგრამა დაძლიეს. მაგრამ ისევ და ისევ სამწუხარო ჩვენ ამის ანალიზს არ ვაკეთებთ. საკითხი დღეს დგას თუნდაც სკოლებში სასკოლო კვების თემაზე, ხო? აი ამ კუთხითაც ძალიან საინტერესო, თქო, თუნდაც ამ პირობებში სასკოლო კვების მნიშვნელობის შესახებ რო ვისაუბროთ, რამდენად განხორციელდება თუ იქნება შესაბამისი პოლიტიკური ნება, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ანუ უამრავი კვლევა არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ბავშვის კვებაზეა პირდაპირ დამოკიდებული მისი განათლების, მისი სწავლისა და განათლების და განვითარების უნარები. ანუ როდესაც სკოლაში არის ბავშვი მშიერი, ეს არის, არ ვიცი, ეს არის კატასტროფა, ანუ ეს არ ამას არ უნდა ვუშვებდეთ. იმავე დროს აი კვლევები გვიჩვენებს, რომ სადღაც დაახლოებით 30%-მდე ბავშვი ზუსტად ამ მდგომარეობაშია, ხო, სიღარიბის ზღვის ქვემოთ არის. საინტერესოა, რომ ამერიკასაც აქვს იგივე პრობლემა, აი მაგალითად ნიუ-იორკში, როდესაც პანდემია დაიწყო, ნიუ-იორკში უფასოა კვება, სხვადასხვა შტატებში სხვადასხვა მიდგომა აქვს, როგორც წესი არის ხოლმე ფასიანი, მაგრამ ამ მოდელზეც მოყვები, მაგრამ ნიუ-იორკში არის უფასო ნიუ-იორკის სკოლებისთვის და პირველი პრობლემა, რაზეც ატყდა განგაში, ის რომ ბავშვების სკოლაში როგორ დადიან, ანუ სკოლა იყო დღეში ერთხელ ამ სრულფასოვანი კვების ადგილი ბევრი ბავშვისთვის, რომელიც ცხოვრობს ნიუ-იორკში და არის სიღარიბის ზღვის ქვემოთ. და შემდეგ შეიმუშავეს, ჩიკაგოშიც არის ასეთი უბნები, და შემდეგ შეიმუშავეს პროგრამა, როდესაც აი ამ ლანჩებს სახლში აწვდნენ ბავშვებს სწორედ ამიტომ. სხვა შტატებში ეს როგორც წესი არის ასე, ანუ არის ღირს ვთქვათ დღეში რაღაცა 2-დან 8 დოლარამდე, კალიფორნიაში ვთქვათ 8 დოლარია, მისურიში 2 დოლარი ღირს და მაგრამ მშობელი წინასწარ სასწავლებლის დასაწყისში ავს მთელ შემოსავლების გრაფას, იქ რამდენი შვილი ყავს და ასე შემდეგ და ამ რაოდენობით განისაზღვრება რომ მოსწავლეს ეკუთვნის უფასო ლანჩი, ეკუთვნის ფასდაკლება თუ ეკუთვნის სრულად გადახდა. მაგრამ ამას ვერც ერთი ბავშვი ვერ ხვდება, იმიტომ რომ ეს არის ან სტუდენტური ბარათით, ან მოსწავლის ბარათით, ან უბრალოდ ანუ მოსწავლის ნომრით, ანუ ბარათიც კი არა, უბრალოდ ნომერი უნდა უთხრას იმას
აი ამ იმაში სასადილოში უნდა უთხრას ნომერი და ყველასთვის ერთნაირია ეს ლანჩი შესაძლოა მოსწავლეები როგორ ხვდებიან ვინ თქვა უფასოდ იღებს ამ საქმეს ანუ ეკონომიკური უთანასწორობა ამ შემთხვევაში არ ჩანს ხო პირობითად ხო არა არანაირად არ ჩანს ანუ აბსოლუტურად ისაა ხო კი არა ეს საერთოდ ის არის ანუ საერთოდ ვერ მიხვდები თვინ როგორ იყოს ეხლა საქართველოს შემთხვევაში ცხადია ძალიან კარგი იქნება დავიწყოთ იგინა რომ საერთოდ ასე ბუფეტიც ანუ სასადილოც კი არა აქვთ ხოლმე სკოლებს აი კლებას კითხულობდი გუშინ CTC-ის კლებას რომ საერთოდ სკოლების უმრავლესობას არც კი აქვს სასადილო და რაღაცა ხმელი აი ეს პუნტუშები და ხაჭაპრები იყიდება ხოლმე ამას მიგულობენ ხოლმე ის ბავშვები რომ და შესაძლებლობა აქვს დავიწყოთ აგენა რომ ეს არ არის სწორი უნდა ჰქონდეს საჯარო სკოლებს უნდა ჰქონდეს ისეთივე სასადილოები როგორც საფუძ კერძო სკოლებს და ცხადია ამის განხორციელება შესაძლებელია უბრალოდ ეს ყველაფერი დამოკიდებულია ფინანსებთან ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის ნანა წარმატებებს გისურვებთ კარგად ზანდებოდეთ კარგად ზანდებოდეთ